მოგესალმებით ყველას. Როგორც მოგეხსენებათ, 28 მარტი არის ისტორიული დღე თანამედროვე საქართველოსთვის. ძალაში შედის ევროკავშირის მიერ მიღებული გადაწყვეტილება საქართველოს მოქალაქეებისთვის უვიზო მიმოსვლის შესაძლებლობის მინიჭების შესახებ. მოგეხსენებათ, რომ ეს გადაწყვეტილება ევროპის პარლამენტმა მიიღო 2 თებერვალს და აი ახლა უკვე ხვალიდან ეს შესაძლებლობა ხდება რეალური საქართველოს თითოეული მოქალაქისთვის. კიდევ ერთხელ ვულოცავ ყველა ჩვენს მოქალაქეს აი ამ ძალიან მნიშვნელოვან წინსვლას და წარმატებას საქართველოს ევროპული ინტეგრაციის გზაზე. ეს გადაწყვეტილება გახლავთ ძალიან კონკრეტული შედეგი და დაფასება იმ რეფორმებისა, რომელიც წლების განმავლობაში ხორციელდებოდა საქართველოში, საქართველოს ხელისუფლების ყველა შტოს აქტიური ჩართულობით. ეს არის დაფასება იმ ძალიან მნიშვნელოვანი მასშტაბური საკანონმდებლო და ინსტიტუციური რეფორმების, რომელიც 2013 წლის თებერვლიდან აქტიურად ხორციელდება. მას შემდეგ, რაც საქართველოს გადმოეცა ვიზა ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმა. ეს პროცესი მთელი ჩვენი მოქალაქეების თვალწინ მიმდინარეობდა და ყველას ყურადღების ცენტრში იყო ფაქტიურად და ველოდით ამ დღეს, როცა შევძლებდით უკვე გვეთქვა, რომ დღეიდან საქართველოს მოქალაქეს ბიომეტრიული პასპორტით შეუძლია მოგზაურობა ევროკავშირის სივრცეში. თუმცა ეს დღე და ეს გადაწყვეტილება ისტორიული არამარტო იმიტომ, რომ ტექნიკურად მარტივდება ჩვენი მოქალაქეებისთვის ევროპაში მოგზაურობა და ევროპის ქვეყნების კარიერა ჩვენთვის, ეს დღე გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია. ეს დღე არის სიმბოლო იმისა, რომ საქართველო იბრუნებს მის კუთვნილ ისტორიულ ადგილს ევროპულ თანამეგობრობაში, იმ ქვეყნების წრეში, რომელსაც საქართველო თავისი ღირებულებითი სისტემით, თავისი ხედვით, თავისი ამბიციით საქართველო ეკუთვნის და ეკუთვნოდა ყოველთვის. კიდევ ერთხელ ვულოცავ ყველას ამ მნიშვნელოვან წინ გადადგმულ ნაბიჯს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ აი ამ უფლების გამოყენებას, მისის სარგებლობას მოვეკიდოთ უდიდესი პასუხისმგებლობით. და მე მიხარია, რომ ვხედავ ძალიან აქტიურ კამპანიას, რომელსაც ახორციელებს საქართველოს ხელისუფლება, იმისთვის, რომ ყველა მოქალაქისთვის იყოს ზედმიწევნით კარგად ცნობილი, თუ რას გულისხმობს უვიზო მიმოსვლის შესაძლებლობა ევროპაში, შენგენის ზონაში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ყველა მოქალაქემ უნდა გააცნობიეროს ის პასუხისმგებლობა, რაც თითოეულ ჩვენგანს ეკისრება. იმიტომ რომ ჩვენ ყველა ვნახეთ, რა დიდი დრო დაჭირდა ამ შესაძლებლობის რეალობად ქცევას. ეს შესაძლებლობა დღეს უკვე რეალობაა და ის თუ როგორ ვისარგებლებთ ამით, ეს უკვე ჩვენი ღირსების საკითხია. ასე რომ მე ვისარგებლებ ამ შემთხვევით და ყველა ჩვენს თანამოქალაქეს კიდევ ერთხელ მოუწოდებთ, რომ ვიყოთ ზედმიწევნით მაღალი პასუხისმგებლობის გრძნობით ამის მიმართ და დავიცვათ ის რეგულაციები, რასაც აწესებს ევროკავშირი. კიდევ ერთხელ ყველას გილოცავთ დღევანდელ დღეს და ვისურვებ, რომ ეს იყოს ერთი და არა ბოლო წინსვლა ჩვენი ამ ევროპულ ოჯახში უფრო მჭიდრო ინტეგრაციის. ჩვენ გვაქვს თქვენიცით უფრო მეტი ამბიცია, უფრო მეტი გეგმები და ძალიან მიზანდასახულად მივდივართ წინ ჩვენი ევროპული სურვილების ასრულებისკენ. ევროპა მიგვაჩნია, რომ არის ჩვენი საერთო მომავალი და ერთად ვიაროთ ამ გზაზე. მადლობთ.